მოგესალმებით პროექტის ევროკავშირის ციფრული განათლების ლაბი ახალგაზრდებისთვის ფარგლებში წარმოგიდგენთ პოდკასტების სერიას საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებულ აქტუალურ საკითხებზე. დღევანდელი ეპიზოდის თემა ევროკავშირის ეკონომიკა. ვისაუბრებ თუ როგორ მუშაობს ევროკავშირის ეკონომიკა, როგორ განვითარდა საქართველოსა და ევროკავშირის შორის ეკონომიკური თანამშრომლობა და როგორ აისახება გაწევრიანება საქართველოს ეკონომიკაზე. ამ თემებზე სასაუბროთ ჩვენ დღეს გვესტუმრა ქალბატონი ეკა ქარდავა, რომელიც არის სამართლის დოქტორი და ჟან მონეს პროფესორი. მოგესალმებით ქალბატონო ეკა. მოგესალმებით. და დავიწყოთ მაშინ ევროკავშირის ეკონომიკით. ძირითადად ევროკავშირის ეკონომიკა დაზეც დგას არის საერთო ბაზარი და როგორ საუბროთ რა არის საერთო ბაზარი და როგორია მისი მექანიზმები. პირველ რიგში წარმატებები თქვენ საქმიანობაში. დღეს შეიძლება ესე ითქვას, რომ ყველა სავაჭრო გზა მიდის ევროკავშირში. თუ წინათ ვამბობდით ყველა გზა მიდის რომში, ფაქტიურად ამის ანალოგად ეს იმას ნიშნავს, რომ ევროკავშირის ეკონომიკა დღეს არის ცენტრალური ეკონომიკა და ერთ-ერთი ყველაზე დიდი ეკონომიკა, რომელიც აინტერესებს შეერთებულ შტატებს, კანადას, ბრაზილიას, ავსტრალიას, ჩინეთს და აბსოლუტურად ყველა დიდ ასე ვთქვათ აქტიორს. შიდა ბაზრის ფუნქციონირება ევროკავშირისთვის ეს არის ფუნდამენტი, ანუ შექმნის საფუძველი და მიუხედავად იმისა, 90-იან წლებში ევროკავშირი იქცა პოლიტიკურ საერთაშორისო მოთამაშედაც, ის ფუნდამენტი არ მორღვეულა და ექსკლუზივი შენარჩუნებული აქვს აი ამ ეკონომიკური სავაჭრო მიმართულებებით. რა თქმა უნდა, ეკონომიკა ძალიან დიდი საკითხია, ის უამრავ მიმართულებად არის ჩაშლილი, მაგრამ ჩვენ ერთი უნდა გვესმოდეს, რომ ევროკავშირი თვითონ აცხადებს, რომ მე ვარ სოციალური საბაზრო ეკონომიკა. ანუ არა მარტო საბაზრო ეკონომიკა, არამედ უკვე გაღრმავებული ადამიანის უფლებებზე ორიენტირებული სოციალური საბაზრო ეკონომიკა. და ამ სოციალურ საბაზრო ეკონომიკას აქვს, რა თქმა უნდა, თავისი სტანდარტები, არა მარტო წმინდა ეკონომიკური კონტექსტის, მაგრამ აი ამ ბაზარზე ჩართული სუბიექტების, მომხმარებლების, დასაქმებულების, ეროვნული წარმოების, ასე ვთქვათ, ეთნიკური წარმომავლობის პროდუქტის დაცვის სტანდარტები. სხვათა შორის ეს ამას ცნობს ევროკავშირი, საქონლის ეროვნულობას ცნობს, რაც მოგვიანებად ალბათ ჩვენ ვისაუბრებთ ამაზე, DCFTA-შიც ინტეგრირებულია. საერთო ბაზარს რო შეუერთდეს ქვეყანა, რა კრიტერიუმები უნდა დააკმაყოფილოს ამისთვის? პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ თვითონ ევროკავშირი დიდხანს აშენებდა საკუთარ სივრცეში საერთო წესრიგის ჩამოყალიბებას ეკონომიკურ, სავაჭრო და ბაზრის ლიბერალიზაციის კონტექსტში. სხვათა შორის თვითონ ევროკავშირი ამბობს, რომ ჩემი ყველაზე დიდი ინვესტიცია ზუსტად ეს არის და ამით მოხიბლა მან მთელი მსოფლიო. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც რომელიმე ქვეყანას ან რომელიმე ბიზნეს უნდა რომ ევროკავშირის სივრცეში შეიტანოს საქონელი გასაყიდა და ცალკე რო ესაუბრებოდეს და ეცნობოდეს ლატვიის რა ვიცი საბაჟო კოდექს ან იტალიის საბაჟო კოდექს ან გერმანიის საბაჟო კოდექს და სადრო 27-ვე ქვეყანა მოახერხა რომ ერთიანი საბაჟო წესრიგი და ბაზრის ლიბერალიზაციის წესები ჩამოაყალიბა. ამიტომაც არის რომ ის ხიბლავს დემოკრატიულ და არადემოკრატიულ მსოფლიოსაც. ეხლა ეს იმას ნიშნავს, რომ ამ შემთხვევაში კონკრეტულად საქართველოს რომ ავიღოთ, უნდა მოვიდეს ამ ბაზრის ფუნქციონირების წესებთან და ამ ბაზრის ლიბერალიზაციისა და ამ საბაჟო ურთიერთობების წესრიგთან. ეს არის დაწყებული სურსათის წარმოშობით, მერე და გაგრძელებული საბაჟო ურთიერთობებით, კვეთით, გაყიდვის წესებით, კონკურენციის წესებით, უვნებლობის წესებით, სატარიფო და არასატარიფო კონტექსტში ერთიანი, ასე ვთქვათ, წესებით თამაშის ნაწილი, ციფრული ეკონომიკა, გამჭვირვალობა, სხვათა შორის იქ ჩართულია სტატისტიკაც, საჯარო შესყიდვებიც და სხვათა შორის ძალიან ესეთი ჯაჭვური ზეგავლენა აქვს ზოგადად, როდესაც ევროკავშირის ბაზრისკენ მიდის ქვეყანა, და მით
უმეტეს პოლიტიკური ასოცირება აქვს, არა მარტო ვაჭრობს, არამედ პოლიტიკური ასოცირებაც არის, მაშინ ბაზართან სიახლოვე ითხოვს არა მხოლოდ ეკონომიკური კრიტერიუმების დაკმაყოფილებას, არამედ ის ცოტა შორს მიდის და საჯარო მმართველობაში გამჭვირვალობის წესების ინტეგრირებასაც. როგორი სავაჭრო ურთიერთობები აქვს ევროკავშირს არაწევრ ქვეყნებთან თქვენ ახსენეთ საბაჟო კავშირი და გარდა საბაჟო კავშირისა თუ აქვს უფრო მჭიდრო ურთიერთობები სხვა ქვეყნებთან? კი, ზოგადად ევროკავშირს 80 ქვეყანა ვაჭრობს ევროკავშირთან. უпростоრედ 80 ქვეყანაში აქვს თავისი საქონელი ევროკავშირში. ევროკავშირი დებს მთელ მსოფლიოსთან ერთი დიდი შინაარსით სავაჭრო ეკონომიკურ ხელშეკრულებებს, მაგრამ ის დაყოფილი აქვს თქვათ სხვადასხვა სტანდარტებით. ზოგიერთთან ეს არის DCFTA, ხომ? ზოგიერთთან ეს არის შედარებით მარტივი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, ზოგიერთთან ეს არის საინვესტიციო და ეკონომიკური შეთანხმებები, მაგრამ თუ გავაერთიანებთ აი ამ სავაჭრო ხელშეკრულებებს, სტატისტიკა დღეობით ესეთია, რომ 44 ქვეყანასთან მას აქვს სავაჭრო ხელშეკრულება და 20 ქვეყანასთან მიმდინარეობს მოლაპარაკება აი ამ სავაჭრო ხელშეკრულებების დადებისა. აქვე მინდა ვთქვა, რომ თანამედროვე ზოგადად ეკონომიკა წარმოება არ არსებობს ღიაობის გახსნილობისა და საერთაშორისო ვაჭრობის გარეშე, ხომ? როდესაც თუნდაც ვამბობთ რა არის ევროკავშირის ინტერესები, ჯერ ერთი ყველა სუბიექტს აქვს ინტერესები, არა მარტო ჩვენ გვაქვს, ხო, საქართველოს, ან არა მარტო ჩინეთს, ან არა მარტო შეერთებულ შტატებს, ევროკავშირსაც თავისი ინტერესები აქვს, როდესაც ის დანარჩენ მსოფლიოსთან ურთიერთობს და რა თქმა უნდა ევროკავშირის ინტერესები არის გზები, გამტარები, ენერგომატარებლები, ტრანზიტები, სხვათა შორის ამას ერთიანად მაკავშირებლებს, მე ხა თუ სწორად ვთარგმნი connectivity, ხო, აი მაკავშირებლებს უწოდებს და აი ევროკავშირისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს მაკავშირებლები და ზუსტად ეს არის ის დადებული სავაჭრო ხელშეკრულებები, რომლებიც თან ითვალისწინებს ინფრასტრუქტურულ პროექტებს, იქ რკინიგზა უნდა იყოს, იქ ხმელეთი უნდა იყოს, იქ ჰაერი უნდა იყოს, იქ ზღვა უნდა იყოს, სხვანაირად რომ ძდადო სავაჭრო ხელშეკრულებები რა, ხო, ეს უნდა იყოს საქონელ ბრუნვა და მომსახურების ბრუნვა. აქედან გამომდინარე ეს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები და ზოგადად ეს სავაჭრო ურთიერთობები 80 ქვეყანასთან ზუსტად ამ პრინციპით არის აგებული. არა მარტო ბაზრის ლიბერალიზაცია და ერთნაირი წესები, არამედ მეტი ინტენსივობა, მეტი სიახლოვე, მეტი სისწრაფე გადაზიდვებში თუნდაც საქონელ ბრუნვაში და ეს კომერციული ინტერესები, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ვაჭრობაში. რაც ეკონომიკას ახასიათებს. რა თქმა უნდა, ეკონომიკური წესრიგია. კი ბატონო, საქართველოს თემაზე რო გადავიდეთ და მიმდინარეობებს შევეხოთ, საქართველოს ასოცირების ხელშეკრულება აქვს ევროკავშირთან და რას მოიცავს ასოცირების ხელშეკრულება ეკონომიკის მიმართულებით და რა შეიცვალა მისი ამოქმედების შემდეგ? ასოცირების შეთანხმება ეს ნამდვილად უზარმაზარი ხელშეკრულება არის. ნავარაუდებია, რომ ყველაფერი, ანუ საქართველოს დაახლოებით 300-400 ევროკავშირის კანონმდებლობას უნდა დაუახლოვდეს და ნავარაუდებია, რომ თვითონ ეს კანონმდებლობა რო გაწერილი იყო ასოცირების შეთანხმებაში, ანუ არა მარტო სათაურები რო ყოფილიყო, არამედ თვითონ შინაარსი 80,000 გვერდიანი შეთანხმება გამოვიდო და ეს მოწმობს იმას, რომ უზარმაზარია ფაქტიურად ქვეყნის რეფორმის ხელშეკრულება. და ყველაზე საინტერესო არის ის, რომ 80% ამ ასოცირების შეთანხმებაში უჭირავს სავაჭრო ნაწილს, მეოთხე კარს, რომელსაც ჩვენ DCFTA-ს ვუწოდებთ. აქვე მე მაინც მინდა ვთქვა, რომ DCFTA ეს არ არის მხოლოდ ვიწროდ ეკონომიკა და საქონელი როგორ უნდა იყოს წარმოებული და კოპენჰაგენის ეკონომიკური კრიტერიუმები როგორ უნდა დაკმაყოფილდეს.
ეს არის ძალიან სერიოზული მიბმა როგორც პოლიტიკურ ნაწილთან, ისე სექტორალურ ნაწილთან. ამიტომ DCFTA არის ფაქტიურად ჩვენ თუ ევროკავშირის ისტორიასთან დავაკავშირებთ ამას, როგორც ევროკავშირი შეიქმნა ეკონომიკური ინტერესებით მივიდა პოლიტიკურთან და საბოლოოდ ეს ყველა სტანდარტი ავიდა ადამიანის უფლებებში და თითოეულის კეთილდღეობაში, მთელი ეს კონცეფცია არის წარმოდგენილი ასოცირების შეთანხმებაში და მის DCFTA-ის ნაწილში. ვალდებულებები უზარმაზარია, აი ძალიან მარტივად რო ვთქვათ, საქონლის წარმოშობიდან დაწყებული, რომ თუნდაც მტკიცება იმისა, რომ ის ქართულია. ანუ რამე თუ DCFTA ძირითადად მოქმედებს და მისი პრივილეგიები ქართულ პროდუქტთან არა ჩინურთან, არა ირანულთან, არა ვთქვა თურქულთან, არამედ რადგან ეს არის ევროკავშირი და საქართველო ნიშნავს ქართულ პროდუქტს მიემართება ის ასე ვთქვათ პრივილეგიები, ნულოვანი სატარიფო ასე ვთქვათ საბაჟო ურთიერთობები და ზუსტად ამით ახდენს ევროკავშირი мотивация იმას, რომ ქვეყანა იყოს არა მარტო მომსახურებაზე ორიენტირებული, არამედ არა მხოლოდ მოხმარებაზე, არამედ თავის ინდუსტრიულ ეროვნულ წარმოებაზე. აი აქედან დაწყებული მთელი ეს კონცეფცია შემოთავაზებული ეროვნული წარმოება, მე ეროვნული წარმოება საერთაშორისო ვაჭრობაში. ამისი დასტური რომ ის ნამდვილად ქართულია, ანუ წარმოშობის სერტიფიკატები ჭირდება. მე ის რომ ნამდვილად უვნებელია და ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს არ ხელყოფს. სხვათა შორის აქ მინდა ვთქვა, რომ DCFTA ისეთი კონცეფციის არის, რომ ეკონომიკის ყველა კლასტერს დონეს აძლიერებს. უნდა იყოს იქ ფერმერი და მწარმოებელი, უნდა იყოს ამ ფერმერული, ვთქვათ, მეურნეობიდან მიღებული პროდუქტების ჩაბარებისა და გადამუშავების, ვთქვათ, ინდუსტრიული წარმოება. მე რო ვთქვათ, მსხლისგან თუ დამზადება წვენი, ხო, ქარხნული წარმოებით, მე უნდა იყოს შენახვა, ანუ უნდა განვითარდეს შემნახველი მეურნეობები, მე უნდა იყოს გადამზიდველები, დისტრიბუტორები, ანუ ეს კლასტერიც უნდა განვითარდეს. მე საბოლოოდ, რა თქმა უნდა, გამყიდველები და ანუ ეს არის ის, რომელიც იწყება აი საოჯახო თქვა წარმოებიდან და მთავრდება ეროვნული ინდუსტრიული წარმოებით და საბოლოოდ საერთაშორისო ურთიერთობაში ჩართულობით და რა თქმა უნდა ეს არის უდიდესი რეფორმა, ანუ არ არის საკმარისი მარტო ვაწარმოე ვაშლი. მე უნდა შემეძლოს მისი შენახვა, მისი გადამუშავება, სხვადასხვა პროდუქტის შექმნა, საბოლოოდ დისტრიბუტორიც უნდა მყავდეს რეგისტრირებული, რომლის მანდობა და სტაბილურობა არსებობს და შემდგომ უკვე გატანა ევროკავშირის ბაზარზე და საერთაშორისო ბაზარზე. ეხლა რა თქმა უნდა ამ ხელა რეფორმას პირველ რიგში ჭირდება საკანონმდებლო. მე პირდაპირ ვიტყვი, რომ პოლიტიკურ ნაწილში, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ პოლიტიკური კოპენჰაგენის კრიტერიუმები, იქ საქართველოს პირველ რიგში უნდა დააკმაყოფილოს ის ვალდებულებები, რაც წარმოეშვება გაეროს, ევროსაბჭოს, ეუთოს და ასეთი ორგანიზაციის წევრობით და ევროკავშირი ზუსტად ამას ეუბნება, რომ მათი ვალდებულებებს თუ ასრულებ, ესე იგი შენ მოდიხარ ჩემთან პოლიტიკურად უფრო ახლოს ხდები. ხოლო აი ამ სავაჭრო სფეროში, ეკონომიკურ ნაწილში, აქ მთლიანად ევროკავშირის კანონმდებლობა გვაქვს, ჩვენ ბაზრის კანონმდებლობა გვაქვს და მას უნდა დაუახლოვდეთ და ბევრია ეს კანონმდებლობა. ამიტომ რა თქმა უნდა პირველ რიგში ეს არის საკანონმდებლო ტრანსპოზიცია და ამ ნაწილში ნამდვილად საქართველოს მაჩვენა პროგრესი. ანუ 2014 წლიდან, მე ასე ვიტყოდი 2014 წლიდან 2022-23 წლის ჩათვლით, საქართველოს ქონდა პროგრესი. ანუ დინამიკა შეიძლება ხან ჩერდებოდა, ხან ვითარდებოდა, ხან, მაგრამ აი სტაგნაცია არ ქონდა, უკუსვა არ ქონდა. ხვდებით, ის მაინც მოძრაობაში იყო, რაც დასტურდება თუნდაც ევროკომისიის ანგარიშებით. მე რო სუბიექტურად არ ჩამეთვალოს, ეს ყველაფერი გამოქვეყნებულია და წერია ევროკომისიის ანგარიშებში და ნუ ესე ვიტყვი დაახლოებით უხეშად რომ 60-65% ჩვენ წმინდა საკანონმდებლო ნაწილი შესრულებული ჰქონდა. აი, როდესაც უკვე მოვიდა გაწევრების და კანდიდატობის სტატუსის პერიოდი, აქ ღრმავდება, რა თქმა უნდა, ქვეყნის ვალდებულებები და უკვე ის, რაც საკანონმდებლო დონეზე იყო, უნდა გადასულიყო პრაქტიკაში, იმპლემენტაციაში, აღსრულებაში და რა თქმა
თქმა უნდა, შემდგომი საკანონმდებლო ნაბიჯებიც უნდა გაგრძელებულიყო. და რამდენად გაგრძელდა და დღეს რა გამოწვევები გვაქვს მაგ-კუთხით? მართალი გითხრათ, ბოლო ანგარიში ევროკომისიამ რაც გამოაქვეყნა 2024 წელს და 2023 და 2024 წელს თუ შევადარებთ კანდიდატობის და გაფართოებაში ჩვენ 2023 წლიდან ვართ, ხომ? და ამიტომ წმინდა ამ გაფართოების კონტექსტში პაკეტში დევს საქართველოს მიმართ ორი შეფასება. აქვე მაინც ავხსნი მსმენელისთვის, რომ ყველა ქვეყნის მიმართ დევს ეს შეფასება, ანუ 10-ვე გაფართოების ქვეყნის მიმართ მომზადდა. და საქართველოს თუ შევადარებ და მე სხვა ქვეყნებს, საქართველოს არ აქვს ცუდი ნიშნულები მაინც და მაინც სხვა ქვეყნებთან მიმართებით, მაგრამ აღენიშნება ერთი, რომ იგივე ქულები აქვს. ანუ რაც ქონდა 2023 წელში, იგივე აქვს 2024 წელში. ანუ ის ერთი წელი კანდიდატობის სტატუსის მიღების შემდეგ ფაქტიურად პროგრესს არ აჩვენებს, მაგრამ ის რაც იყო თუნდაც 2023 წელს მისაღები იყო როგორც კანდიდატი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ჩვენ რო დავაკვირდეთ ბევრ კონტექსტში, იგივე ბოსნია-ჰერცეგოვინაზე უფრო მაღალი შეფასებები გვაქვს და ზოგიერთ სხვა ქვეყნებთან მიმართებით, მაგრამ ეს 2024 წელი უკვე აჩვენებს, რომ არ გქონია პროგრესი. ეს უკვე რა თქმა უნდა არის გამოწვევა და საფიქრალი. რა იქნება 2025 წელს როგორი შეფასება, ჯერ ნამდვილად არ ვიცი. ჯერჯერობით შეფასებამდე ადრეა დაახლოებით ოქტომბერ-ნოემბრისკენ აქვეყნებს. ხო, მაშინ აი ისევ DCFTA-ის ნაწილს რა დაუბრუნდეთ და მიმდინარე პროცესებს, რა პროდუქცია გადის ძირითადად ევროკავშირში საქართველოსთან და როგორია ბოლო წლების დინამიკა, აქაც თქვენ როგორც ახსენეთ, ბოლო ერთი წელია პროგრესი არ ყოფილა, თუ შეეხო ეს ასე ვთქვათ ამ ეკონომიკას და იმპორტ-ექსპორტის აქ უნდა ითქვას ის, რომ ასოცირების შეთანხმების დადებისა საქართველოს ძალიან დიდი ამბიცია ჰქონდა საგარეო ვაჭრობის მთლიან წილში ევროკავშირი დიდი დოზით შემოსულიყო. ნამდვილად იყო ეს ამბიცია და ეს განაცხადი საქართველოში და მაშინ ჩვენ დაახლოებით 2014-2018 წლებში 30%-მდე ავედით. უყურეთ, აი საგარეო ვაჭრობაში ევროკავშირის წილი 30%-ით შემოვიდა. ეს სერიოზული რეფორმატორული ნაბიჯი იყო და არ იყო ცოტა, რომ უცებ მოწყდე სხვადასხვა მიჩვეულ ბაზრებს თან ჩვენთან ვიტყვი, რომ ბიზნესი ცოტა რთული კატეგორია არის. საქართველოში ეს კიდევ ცალკე თემა არის, ცოტა აკლია ბიზნეს სახელმწიფოებრივი აზროვნება, მაგრამ მე ამ ყველას არ ვეხები, რომ ცუდად არ გამომივიდეს და ასეთ დროს 30%-ით ევროკავშირის ბაზრისკენ გახედვა არ იყო ცუდი ნიშნული, მაგრამ შემდგომ უკვე ნელ-ნელა იკლებს ეს დინამიკა. თვითონ საქართველოს წყაროებშიც და ევროკავშირის წყაროებშიც თუ დავძებნით 2023 წელს ევროკავშირთან ვაჭრობის წილი უკვე იყო მთლიან საგარეო სავაჭრო წილში საქართველოს საგარეო ასე ვთქვათ ვაჭრობის პოლიტიკაში 20-21% და 2024 წელს კიდევ უფრო დაიკლო, მაგრამ ზუსტი პროცენტული მაჩვენებელი ვერსად მართალი გითხრათ, სანდო ვერ ამოვიკითხე. 2023 წელს ეს არის ოფიციალურად დაფიქსირებული 20-21%. ანუ ეს გვაჩვენებს, რომ კლება გვაქვს, როდესაც მატება უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ჩვენ უკვე გავხდით ხომ გაფართოების ქვეყანა და კანდიდატი ქვეყანა. ეხლა ამას რატომ აქვს მნიშვნელობა? არ გამოდის მარტო პოლიტიკური ასოცირებით ევროკავშირთან, ასე ვთქვათ, სიღრმისეული შერწყმა, ხო? DCFTA მთელი თავისი გაგებით არის ევროკავშირსა და საქართველოს შორის საბაჟო კავშირის ჩამოყალიბების ინსტრუმენტი. საბაჟო კავშირი რო ჩამოყალიბდეს, ბაზრები უნდა მნიშვნელოვნად შეერწყას ერთმანეთს. აი მაგალითისთვის ბოლო 10 წელიწადში დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებმა 100%-ით გაზარდეს ექსპორტი ევროკავშირის ბაზრისკენ.
თვითონ ევროკავშირმა 52%-ით. ანუ ეს იმას ნიშნავს, ოღონდ აქ ერთი მომენტიც არის, ისინი ძალიან დიდი ხანია ელოდებიან გაფართოებას. დაახლოებით 20 წელია ელოდებიან გაფართოებას, სხვათა შორის საქართველოსგან განსხვავებით, როდესაც ჩვენ მივმართეთ და წელიწად ნახევარში კანდიდატობაც მივიღეთ და გაფართოებაც, ხომ? და აი ახლა ეს მაგალითი იმიტომ მოვიყვანე, რომ ამას აქვს მნიშვნელობა. არა მხოლოდ პოლიტიკური ასოცირება, ბაზრები უნდა იყვნენ ერთად, იმიტომ რომ მოდით ვაღიაროთ, როგორც ჩვენ გვაქვს ჩვენი ინტერესი ევროკავშირის მიმართ, ხო? ყოველთვის გვინდა რომ დაგვეხმაროს, დაგვეხმარებოდა მთელი 30 წელი, რეპუტაციულ საერთაშორისო სამყაროში ვიყოთ, ჩვენთან ინვესტიციები შემოდიოდეს, იმიტომ რომ ეს უსაფრთხოებას ნიშნავს. მეტიც ჩვენ აღმოსავლეთს და აზიას იმიტომ ვჭირდებოდით კარგი გაგებით, რომ გზა ვიყავით ევროკავშირისკენ. ის შუადერეფნის თემა, ეს სერიოზული თემა არის, ხომ? შუადერეფანი ნიშნავს, რომ ზუსტადაც მაკავშირებელზე ხარ. და ევროკავშირისთვის არა მხოლოდ იქ თურქეთი იყო, საქართველო იყო სერიოზული მაკავშირებელი მთელს ამ უზარმაზარ აზია აღმოსავლეთისკენ გზაზე, ხომ? და თუ ეს კომერციულ, სავაჭრო და ეკონომიკურ კონტექსტში ჩვენ ნელ-ნელა დავშორდებით და დაგვივარდება აი ეს ევროკავშირთან სავაჭრო ურთიერთობის წილი. მაშინ ნიშნავს, რომ ჩვენ მაკავშირებლის ფუნქციად შეიძლება ნელ-ნელა დავკარგოთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ჯერჯერობით გვაქვს გარკვეული სტანდარტი, გვაქვს ნამდვილად ჯერჯერობით გარკვეული ინდექსები, პროცენტები და ეს DCFTA მთელი თავისი არსით უნდა ამუშავდეს და ამ შემთხვევაში საქართველო იკავებს სერიოზულ ადგილს არა მხოლოდ თავის ეროვნულ კონტექსტში, არამედ რეგიონულ და საერთაშორისო კონტექსტში, იმიტომ რომ დღეს ეროვნული სიძლიერე არ არსებობს ცივილურ სამყაროსთან პარტნიორობის და საერთაშორისო ურთიერთობების გარეშე. კარჭაკეტილობით არ მოდის ეროვნული ინტერესები. მით უმეტეს ეკონომიკაში. ჭირდება საზღვრების გახსნილობა მაქსიმალურად. DCFTA-ის ერთ-ერთი დადებითი ეფექტი უნდა ყოფილიყო ასევე უცხოური ინვესტიციების მოზიდვა. მაგ მიმართულებით რამდენად შევძელით ვთქვათ, DCFTA-ის მიღების შემდეგ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობის გაზრდა, და თქვენ როგორც ახსენეთ, ბოლო წლებში ბევრი მიმართულებით გვაქვს ეკონომიკის თვალსაზრისით რეგრესია, აი DCFTA-ის მიმართულებით, აი მაგ მიმართულებით ვთქვათ, უცხოური ინვესტიციების კუთხით როგორი დინამიკა გვაქვს აქაც კლება შეინიშნება თუ? პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ როდესაც ევროკავშირთან დება ასეთ სიღრმისეულ ხელშეკრულებას, პოლიტიკური ასოცირების და საბაჟო კავშირის ჩამოყალიბების ხელშეკრულებას, ეს იმას ნიშნავს, რომ მსოფლიო უკვე ენდობა ასეთ ქვეყანას. ეს სხვანაირად სადაც საფრთხე არის, იქ არ შედის ზოგადად ინვესტიციები, ხომ? აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, DCFTA-იმ და ასოცირების შეთანხმების დადება მოიტანა თავად ევროკავშირის ინვესტიციები და სხვათა ინვესტიციები. ეხლა მარტო 2021-2023 წელი, რომ მოვიყვანო მაგალითად, მარტო ევროკავშირისგან იყო 2 მილიარდ ევროზე მეტი ინვესტიცია, რომელიც გაწვდა ტრანსპორტის სფეროს, ენერგეტიკის სფეროს და სხვადასხვა კერძო, ასე ვთქვათ, სფეროს. როდესაც ჩვენთან არ მინდა ახლა პირდაპირ ქვეყნები დავასახელო, მაინც აზიის და აღმოსავლეთის ქვეყნები, მაგრამ როდესაც ჩვენ დავდეთ თუნდაც სხვადასხვა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები სხვა ქვეყნებთან, აზიის და აღმოსავლეთის ქვეყნებთან, იქ ეს ფაქტორიც იყო გათვალისწინებული, რომ იმ ქვეყნებთან თავისუფალი ვაჭრობა, რომელსაც ახლოს მოიყვანდა საქართველოსთან, საქართველოში მოატანინებდა ინვესტიციებს, იმ ინვესტიციების შედეგისთვის კარი იყო ევროკავშირისკენ გახსნილი. ეს მთელი ხაზი არის, ანუ მთელი სისტემა არის. ასე რომ, რა თქმა უნდა, იყო ინვესტიციები არა
არა მარტო ევროკავშირისგან, არამედ ეს ინვესტიციები იყო აზიისგან და აღმოსავლეთისგან. ასე რომ ასოცირების შეთანხმება მოიტანა თავისი ინვესტიციები, თუმცა ამ ინვესტიციებს ახასიათებს, რომ გამჭვირვალე სატენდერო პირობები უნდა გქონდეს, გამჭვირვალე რეპუტაციულ საერთაშორისო კომპანიებთან უნდა გქონდეს საქმე. ეს ყველაფერი მე ხა თქვა მისი გვერდითი მოვლენები და საცეცები არა მარტო მოვიდა ინვესტიცია, ესე არა. თვითონ DCFTA-ში გვიწერია, რომ ინვესტიცია უსაფრთხო უნდა იყოს. ანუ ინვესტიცია არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს იმ ფასეულობით ნაწილს, რაც ევროპასთან ინტეგრაციის ფუნდამენტია. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ევროპასთან ინტეგრაციის ფუნდამენტია ადამიანის უფლებები, დემოკრატია, მართლმსაჯულება, სამართლის უზენაესობა, ხომ? მაშინ ინვესტიცია ამის საწინააღმდეგო არ უნდა იყოს. როდესაც ინვესტიცია შემოდის, ის უნდა იცავდეს უკვე საქართველოში არსებულ, თქვათ, ადამიანის უფლებების კანონმდებლობას, გარემოს დაცვით, ასე ვთქვათ, კანონმდებლობას ხვდებით, ანუ ნელ-ნელა უნდა გაუმჯობესებულიყო თვითონ ინვესტიციის ხარისხიც. ანუ რეალურად ეს არის საქართველოს გაძლიერების საკითხი, ხო? საქართველოს, რომლის ბაზარი უფრო კეთილშობილდება, უფრო სტანდარტზე ორიენტირებულია და ინვესტორმა ეს იცის. სხვათა შორის ძალიან ცუდად არის საქართველოში გავრცელებული ჩვენთან ახლა სადმოვა ძლიერი და მაღალსტანდარტული ინვესტორი. მოვა. იმიტომ რომ ჩვენ თუ დავაკვირდებით მთელ მსოფლიოს არადემოკრატიული სამყაროც კი ცდილობს სტანდარტებზე ორიენტირებული იყოს, როდესაც ევროკავშირთან ვაჭრობს და 80 ქვეყანა ევროკავშირთან ვაჭრობს. ჩინეთს რომ შეაქვს ინვესტიციები ან საქონელი ევროკავშირში სტანდარტებს აკმაყოფილებს, ხომ? და ასე ვთქვათ სხვადასხვა ქვეყნებს. ასე რომ ეს ცოტა უკვე ტრივიალურია და სტერეოტიპულია, რომ თუ აიწევა ადამიანის უფლებების დაცვის სფერო, ინვესტორი არ მოვა. მეტიც მაგალითს მოგიყვებით, არაერთხელ დაინტერესებულან მაღალი რეპუტაციის ინვესტორები საქართველოში შემოსვლით და იყო ერთ-ერთი მაგალითი, სანამ საქართველოში შემოვიდო და შეისწავლა საქართველოს მდგომარეობა და აღმოაჩინა, რომ სასამართლოს სისტემა ძალიან ხანგრძლივადიანი და იმ ინვესტორმა თქვა მე მირჩევნია რომ სწორი ვარ თუ არასწორი ვარ წავაგებ თუ მოვიგებ მე სწრაფადვე ვიცოდე და გამოვასწორო შეცდომა ვიდრე მე 5-6-10 წელი ველოდო სასამართლო გადაწყვეტილებას. ანუ საინვესტიციო პოლიტიკა DCFTA-ის მიხედვით პირდაპირ დაკავშირებულია ასეთ ფასეულობით სისტემასთანაც. ძალიან საინტერესო. მიმდინარე მოვლენებს შევეხეთ, მოდით აი სამომავლო პერსპექტივებიც რო განვიხილოთ, რადგან საქართველოს აქვს კანდიდატის სტატუსი და სამომავლოდ გაფართოებაში მოვიაზრებით, ასე თუ ისე დიდი იმედი მაქვს. ამ მიმართულებით თქვათ აი გაწევრიანების გზაზე რა ეკონომიკური გამოწვევები შეიძლება გქონდეს საქართველოს რაღაც მიმართულებებზე უკვე ისაუბრეთ პრინციპში, თუმცა აი უფრო დეტალურად რო გამოწვევები საქართველოსნაირ ქვეყანას ყოველთვის ექნება. საქართველოს კი არა ძალიან დიდ და ძალიან ძლიერ სახელმწიფოებს აქვს გამოწვევები და ჩვენ ზოგადად გამოწვევებმა არ უნდა შეგვაშინოს. მიუხედავად გამოწვევებისა, ჩვენ როდის ვიყავით გამოწვევების გარეშე, ჩვენ ძალიან რეფორმატულ და პროგრესზე ორიენტულ ქვეყანად გვიცნობდნენ და სხვათა შორის რეპუტაცია ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც პროფესიულ საზოგადოებაში ადამიანის რეპუტაცია მნიშვნელოვანი, საერთაშორისო ურთიერთობებში ქვეყნის რეპუტაცია მნიშვნელოვანია და აქედან გამომდინარე ჩვენ გამოწვევებს უნდა გავუმკლავდეთ. იქნება რა თქმა უნდა, მაგრამ გავუმკლავდეთ უნდა. მე ხა მაგალითისთვის მინდა მოგიყვანოთ, ჩვენთან რომ არ შეჩერებულიყო ევროკავშირთან გაწევრების მოლაპარაკება, ძალიან ბევრი ისეთი სწრაფი პროგრესის ღონისძიებები და პროგრამები იყო დაგეგმილი, რომელიც უკვე საქართველოს ძალიან ამაღლებდა იგივე თავის ეროვნულ ინტერესებში, შემოსავალში, კომერციაში და სხვა ქვეყნებთან ურთიერთობებშიც. მაგალითად, ახლა რომ გითხრათ, აი ამოწერილი რიცხვები, ამ მოლაპარაკებები, ამ ბოლო
2023-2024 გაფართოების პაკეტების ფარგლებში. აი სერბეთში უკვე უნდა მოხდეს 600 კილომეტრი რკინიგზის განახლება. ანუ დაწყებული აქ უკვე ევროკავშირის სპეციალური დაფინანსების სექტორში აქ ჩასმული. მოლდოვაში 12 სარკინიგზო სადგურის რეაბილიტაცია, მონტენეგროში 168 კილომეტრის სარკინიგზო გზის და სიჩქარის მატებასთან დაკავშირებული ღონისძიებები, თურქეთთან ენერგოტრანზიტი და სახმელეთო გზის და მაკავშირებლის განვითარება და ეს მე ხა მარტო მოვიყვანე გზების საკითხი და ხა თქვენ წარმოგიდგენიათ რამდენია და საქართველოსთან დაკავშირებით იყო ესეთი ის, რომ დაახლოებით 1000 სოფელში ინფრასტრუქტურული პროექტები უნდა შესულიყო და 500,000 ადამიანთან ციფრული კომუნიკაციების უფრო სიახლოვის პროგრამები უნდა შესრულებულიყო. სხვათა შორის ჩვენ გვიწერია 2024 წლის შეფასებაში, რომ უნდა გაუმჯობესებულიყო აღმოსავლეთ-დასავლეთის ეს გზა და შემცირებულიყო საავარიო შემთხვევები დაახლოებით 30%-ით. ესეც კი გვეწერა და ამის მიმართულებითაც და რა თქმა უნდა ის უდიდესი პროექტი, შავი ზღვის ელექტროკაბელის პროექტი, რომელიც ბოლომდე არ არის გაცნობიერებული მისი მნიშვნელობა საქართველოში, მისი დაწყების მისი მშენებლობის დაწყებისთვის წინასწარი ღონისძიებები, ასე ვთქვათ, უნდა ჩატარებულიყო. ეხლა ეს მაგალითები რატომ მოვიყვანე იმისთვის, რომ ეხლა ბევრი რაღაცა შეჩერებულია, თუმცა ბევრი რაღაცა ინერციით ჯერ კიდევ მიმდინარეობს ევროკავშირის პროგრამების ფარგლებში, მაგრამ თითეული თუნდაც ასეთი ტიპის საქმიანობა რაღაც გამოწვევასთან მაინც დაკავშირებულია, ხო? არა მნიშვნელობა ჩვენ გადაგვილახავს წარსულში, მომავალშიც გადავლახავდით. მაგრამ ეხლა აი ამ შეჩერებული ურთიერთობების ფარგლებში უკვე პირველი გამოწვევა არ მიემართება მხოლოდ ეკონომიკას. ეგ არის საქმე, მხოლოდ ეკონომიკას ვერ მიემართება, იმიტომ რომ სხვათა შორის ეკონომიკაშიც უნდა იყოს სტაბილური პარტნიორი. სტაბილური და არაფრაგმენტული პარტნიორი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თურქეთი უფრო სტაბილური პარტნიორია და ხელუხლებელია ფაქტიურად ეკონომიკური კონტექსტი ევროკავშირსა და თურქეთს შორის და აი თქვენ წარმოიდგინეთ ახლა, როდესაც ჩვენი ურთიერთობების სიმძიმე, საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობების სიმძიმე ეკონომიკურ კონტექსტზეც ძალიან ზეგავლენას ახდენს და დღეს უკვე ეს საკითხი დგას. ჩვენ პოლიტიკურად რაღაცნაირად უნდა მოვაწესრიგოთ ეს ვითარება და ეკონომიკური ასპექტი მერე უნდა მიებას ამ ყველაფერს, იმიტომ რომ თუ არ ახარ სტაბილური თუ ზუსტად არ იცი სათხარ როგორ რა თქმა უნდა კი ევროკავშირისთვის ეს არ არის დიდად სასიამოვნო და რჩება ერთადერთი თურქეთის ალტერნატივა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის თუ ევროკავშირისთვის ალტერნატივა. უბრალოდ ჩვენთვის რა ალტერნატივა დარჩება? აი ეს არის საკითხავი. ამიტომ ეხლა გამოწვევები უფრო პოლიტიკურ ასპექტებს მიემართება, ვიდრე ეკონომიკურს, თუმცა ეკონომიკა იქვე უნდა იყოს და ერთი ნაბიჯით უკან არ უნდა იხევდეს აი ამ ურთიერთობებში. და იყოს მიბმული ამ პოლიტიკურ. თუნდაც როგორც ახლა თქვენ ახსენეთ, თურქეთმა მოახერხა, რომ იმის მიუხედავად, რომ პოლიტიკურ ასპექტში იმასაც აქვს პრობლემები, ესე ვთქვათ, ევროკავშირთან, ეკონომიკურ ასპექტზე ეს არასახულა. საბაჟო კავშირი ეს ხელუხლებელი თემა არის და რა თქმა უნდა, უდიდესი პარტნიორები არიან. თურქეთისთვის ევროკავშირი ნომერ პირველი ეკონომიკური პარტნიორია, ევროკავშირისთვის თურქეთი მეოთხე. ასე ვთქვათ, სიდიდით მეოთხე პარტნიორი არის და მათი პარტნიორობა ფაქტიურად ამ ნაწილში უცვლელი არის.
კარგით, კიდევ ერთ ეს მნიშვნელოვან თემას მინდა შევეხო, ბოლო პერიოდში იყო საუბარი იმაზე, რომ თუ საქართველო გახდება ევროკავშირის წევრი, ის დაკარგავს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებებს, მეც არ ვახსენებ ქვეყნებს, ზოგიერთ იმ ქვეყანასთან, ვისაც დღეს გვაქვს ჩვენ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები და თქვათ ევროკავშირს არ აქვს. ამ შემთხვევაში რა გამოწვევების, ეკონომიკური გამოწვევების წინასწარ როგორ აისახება ეს საქართველოს ეკონომიკაზე და ევროკავშირი როგორ დაეხმარება ამ მიმართულებით, რომ საქართველოს ეკონომიკა, ასე ვთქვათ, ტკივნულად არ განიცადოს ეს ცვლილებები. მოდით ავიღოთ პირდაპირ ერთი DCFTA ევროკავშირთან და მეორე FTA ჩინეთთან, ხომ? ორივესთან გვაქვს ჩვენ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება. აბსოლუტურად არ მოდის ერთმანეთთან წინააღმდეგობაში. როდესაც ჩვენ დავდეთ 2018 წელს, 17 წელს და 2018 წელს შევიდა მერე ძალაში ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, მას არ მოუტანია არანაირი წინააღმდეგობა ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის. მეტიც ერთ რაღაცას მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენ DCFTA-ში გვიწერია ესეთი რაღაცა. თუ წარმოება დაწყებული არის ქვეყნის გარეთ. ან ევროკავშირს ძირითადად დაინტერესებს ქართული წარმოება, ხომ? მაგრამ ჩვენ გვაქვს ესეთი ჩანაწერები DCFTA-ში, რომ თუ წარმოება დაწყებული არის ქვეყნის გარეთ და საქართველოს შემოიტანა რაღაცა ნაწილები, რაღაცა, ასე ვთქვათ, სხვა ქვეყანაში დაწყებული წარმოების რაღაცა სეგმენტი საქართველოში და მე აქ ასრულებს პროცესს და ევროკავშირში გააქვს და თუ სურს საქართველოს ეს პროდუქტი ჩაითვალოს ქართულად და ევროკავშირში ნულოვანი ტარიფით წავიდეს. წარმოების რაღაც ნაწილი აქაც უნდა კონდეს. ანუ ფრანკო ქარხნის ფასი ქვია ამას. ვთქვათ 40% საქონლისა დამზადდა საზღვარგარეთ, ხოლო ამ საქონლის საბოლოოდ აწყობა რაღაც მისი ერთი ჭანჭიკის წარმოება საქართველოში მოხდა და საბოლოო პროდუქტად შედგა. ევროკავშირი ჩათვლის და ეს DCFTA-ში გვიწერია, რომ ის ქართული პროდუქტია და წავა ნულოვანი ტარიფით. არათუ მოდიოდა წინააღმდეგობაში სხვადასხვა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, არამედ აი ამ საქართველოს ზუსტად აი ამ ჰაბად და რეგიონად და ცენტრად ქცევით, როგორც მართლა მაკავშირებელი, არა მარტო პოლიტიკურ კონტექსტში შუადერევნის, არამედ ეკონომიკურ კონტექსტში პირიქით მეტი დაინტერესებაც კი იყო და მომავალშიც ესე უნდა გვემუშავა, რომ მეტი დაინტერესება ყოფილიყო აზიის და აღმოსავლეთის ქვეყნებთან. და იყო მაგალითი, როდესაც ზუსტად ამისთვის დაინტერესდა ჩინეთი, რომ აქ ჩადოს ინვესტიცია საქართველოში, აქვე იყოს გარკვეული თუნდაც იმ ჩინური ინვესტიციით პროდუქტის წარმოების, რომელიც აქვე ქართულ პროდუქტად იქცევა და ფაქტიურად გაანთავისუფლებს საბაჟო გადასახადებისგან და ეს ჩინეთის ინტერესია, საქართველოს ინტერესია, ევროკავშირის ინტერესია. ასე რომ სწორი მუშაობით, სწორი საინფორმაციო პოლიტიკით, რა თქმა უნდა, სწორი აღსრულების და იმპლემენტაციის პოლიტიკით არც ერთი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება არ მოვიდოდა წინააღმდეგობაში ევროკავშირთან დადებულ DCFTA-სთან და თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა დღეს რომ ევროკავშირი 44% რო სავაჭრო ხელშეკრულება აქვს 44 ქვეყანასთან და 20 ქვეყანასთან რომ მოლაპარაკებაშია თუ იმათვის არ არის ეს დღეს პრობლემა, მაინც საქართველოსთან გახდებოდა პრობლემა DCFTA-ს გამო სხვა ვინ შეწყვეტდა საქართველოსთან თავისუფალ ვაჭრობის ხელშეკრულებას. რა თქმა უნდა, რეალურად არც შეუწყვეტიათ. არ შეუწყვეტიათ, უბრალოდ არის ხო აი ესეთი მოსაზრებები. თუმცა გაწევრიანების შემთხვევაში ნაწილობრივ შეიძლება თქვათ ხო ეს რადგან ამის შემდეგ გაწევრიანების შემდეგ ჩვენ იმ ქვეყნებთან გვექნება უკვე იგივე საბაჟო კავშირი, იგივე რაღაცები, რაც ევროკავშირს აქვს. რა თქმა უნდა, ჩვენ გავხდებით ახლა თუ ევროკავშირს თავისი ვაჭრობის ხელშეკრულება აქვს იგივე ვთქვათ თვითონ აქვს ჩინეთთან ხო, ჩვენ იმ საბაჟო კავშირის იმ ერთიანი შიდა ბაზრის წევრი ვიქნებოდით და თავისთავად ვიქნებოდით, ასე ვთქვათ, აღნიშნულის წევრი და რა თქმა უნდა, ბაზრის სტანდარტი მაღლდება და თავისთავად, თუმცა ეს ხო არ არის
რომ სხვა ქვეყნები რო წარმოვიდგინოთ, ახლა თუნდაც პოსტსაბჭოთა ქვეყნები, რომლებიც გაწევრიანდნენ ევროკავშირში, ხომ? მათ განვითარების ნიშნულებს დავაკვირდეთ, ეკონომიკურ დამოუკიდებლობა რეალურად ნელ-ნელა მაშინ მოიპოვეს, როდესაც ევროკავშირში გაწევრიანდნენ. რა თქმა უნდა, ჩვენ ვამბობთ, რომ ისინი საერთაშორისო სუბიექტები არიან, სუვერენული დამოუკიდებელი სახელმწიფოები არიან, მაგრამ აი ეკონომიკურ დინამიკას დავაკვირდეთ, ამ ქვეყნებმა რეალური მეტი ეკონომიკური დამოუკიდებლობა ზუსტად ევროკავშირში გაწევრიანებით მოიპოვეს. თან ევროკავშირის ხო ეს თვისება აქვს, მისი ეკონომიკური კრიტერიუმი რა არის კოპენჰაგენის ქვეყანა მოუმზადებელი კი არ იყოს, არამედ ქვეყანა ისე შევიდეს ევროკავშირში, რომ მისი ბაზარი უკვე დამოუკიდებლად ფუნქციონირებდეს, კონკურენციის გაწევა შეეძლო სხვა ბაზრებისთვის. პირდაპირ ამბობს ევროკავშირი, რომ თუნდაც ისეთი ბაზარი უნდა ააშენო, ეროვნული ბაზარი, რომ აი ევროკავშირის ბაზართან შეგეძლოს კონკურენცია და ეს არ არის მარტო დიდი და პატარა სახელმწიფოს ამბავი. ეს არის ზოგადად წარმოების ნაწილში, ვაჭრობის ნაწილში, გაცვლით ურთიერთობებში, საერთაშორისო ურთიერთობებში ჩართვის, საქონელ ბრუნვის, საქონელ წარმოების, მომსახურების, ასე ვთქვათ, წარმოების და ასე შემდეგ. და ევროკავშირი ზუსტად ამას უყურებს, ჯერ ამაში ეხმარება გაწევრიანებამდე და მანამდე აძლიერებს ქვეყნების ეკონომიკურ დამოუკიდებლობას და შემდგომ, როდესაც ეს ქვეყნები შედიან ევროკავშირში, მას სპეციალური სხვადასხვა პროგრამები და ფონდები აქვს, რომ რეგიონული თანაბრობა და ერთობა რომ მოხდეს, კიდევ უფრო მეტად იმ ქვეყნებს დაეხმაროს, რომელსაც ჯერ კიდევ ეკონომიკური ის ნიშნულები არ აქვს, მაგალითად, რაც ჩრდილოეთ ევროკავშირს მაგალითად. ასე რომ თუნდაც აქ იყოს პატარა გამოწვევები, თუნდაც აქ იყოს რეფორმა ცვლილებები. რა მნიშვნელობა აქვს, ხო ჩვენ ხო ერთხელ გადავწყვიტეთ საითკენ უნდა წავიდეთ და შევეჭიდოთ უნდა ამ სტანდარტებს. ანუ ესე გამოდის, რომ ევროკავშირში გაწევრიანება ნიშნავს იმას, რომ ეს ეტაპობრივად მოხდება, თუნდაც და არ იქნება საქართველოს ეკონომიკისთვის მტკივნეული, თუ რაიმე ცვლილებები იქნება საჭირო ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, ის კი არა ევროკავშირში გაწევრიანება, თუ ჩვენ ახლა სხვა ქვეყნებსაც თუ დავაკვირდებით, ხო? იგივე იმ მონეტარული პოლიტიკის ნაწილში, რომელიც თუნდაც სავალდებულოა შესაძლებლად, ხომ? ანუ იძლევა იმის შესაძლებლობას, არის ამისი პრაქტიკები, როდესაც ქვეყნები წევრიანდებიან და კიდევ იქვე გაწევრიანების შემდეგ მიდიან და ანვითარებენ და ასრულებენ ჯერ კიდევ იმ ნიშნულებს, რაც ევროკავშირის მთლიან შიდა ბაზრის წესრიგი არის. ანუ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქვეყანა ევროკავშირში გაწევრიანდა და დასრულდა. მსგავსი რაღაცა არ არის, იქაც რა თქმა უნდა განვითარების სხვადასხვა დონეებია, ევროკავშირი თვითონ ამას ამბობს, სად ჩრდილოეთ ევროკავშირი, სად ცენტრალური ევროკავშირი, სად სამხრეთი ევროკავშირი, სად აღმოსავლეთი ევროკავშირი, ხომ? გასაგებია თან გაწევრიანების წლების მიხედვით და გაწევრიანების შემდეგაც ქვეყნები ასრულებენ იმ ბევრ ეკონომიკური კონვერგენციის, მონეტარული პოლიტიკის, თუნდაც ევროპის ცენტრალური ბანკის, ასე ვთქვათ, წესრიგის ფარგლებში ისინი თავის სტანდარტების და არიან, როგორც დღეს ჩვენ ევროკომისია გვაფასებს და არა მარტო ჩვენი 10 ქვეყანას, ზუსტად ისე ევროკომისია, ანუ ევროკავშირის მთავრობა თავის წევრ ქვეყნებსაც აფასებს და უწევს ერთგვარ მონიტორინგს. ზრუნავს წევრი ქვეყნების ეკონომიკურ განვითარებას. რა თქმა უნდა. თქვენ ახსენეთ რეგიონების განვითარება და თქვით, რომ ევროკავშირი ეხმარება ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებს, რომ დაეწიოს ევროკავშირის უფრო განვითარებულ ქვეყნებს. ამ მიმართულებითაც დავსვამთ კითხვას, თქვათ, რომ როგორ აისახება ეს საქართველოს სამომავლო განვითარებაზე გასაგებია, რომ ეს ეკონომიკაში დაგვეხმარება, თუმცა აი რეგიონულ განვითარებას რამდენად და ამ მიმართულებით რა მექანიზმები აქვს ევროკავშირს, რომ რეგიონული განვითარება მოხდეს? პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ ევროკავშირის ბიუჯეტი ძირითადად ზუსტად ქვეყნების და ქვეყნების შიგნით ზოგიერთი რეგიონების განსაკუთრებულად გაძლიერების ასე ვთქვათ ბიუჯეტია. დაახლოებით ესე რომ წარმოვიდგინოთ ევროკავშირის 2021-2027 წლების ბიუჯეტი 2 ტრილიონ ევროს ცდება. დაახლოებით მისი 60% მიდის სოფლის განვითარებაზე, რეგიონების განვითარებაზე.
სოციალურ კეთილდღეობაზე არსებობს სოციალური ფონდი, არსებობს ერთობის ფონდი, არსებობს რეგიონული, ასე ვთქვათ, დახმარების ფონდი და ეს იმას ნიშნავს, რომ არ უნდა მოხდეს სოფლიდან დიდ ქალაქებში მიგრაციის დიდი ტალღები არ უნდა იყოს. ეს იმას არ ნიშნავს, ვინმეს უკრძალავენ გადაადგილებას, არა, გადაადგილების თავისუფლება ეს თავისუფლებაა, მაგრამ იმას ითვალისწინებენ, რომ თუ არ იქნება სოფლები და რეგიონები ძლიერი, მაშინ სულ იქნება მიგრაცია და დარჩება ის, რაც სოფლის დიდი ძალაუფლებაა. სოფელს აქ დიდი წარმოების უნარი და ეს არ არის მაინც და მაინც მარტო მიწასთან დაკავშირებული, ხომ? ბევრი პროდუქტის შექმნის უნარი აქვს სოფელს და რა თქმა უნდა ევროკავშირი ამ ყველაფერს გეგმავს. ზუსტ წელს ვერ დავასახელებ, მაგრამ ევროკავშირშიც იყო თავის დროზე პრობლემები, როდესაც სოფლებს ტოვებდნენ, მიდიოდნენ დიდი ქალაქებისკენ, მეტროპოლიებისკენ და რა თქმა უნდა ევროკავშირმა ჩართო სპეციალური პროგრამები რეგიონების განვითარება, სოფლების განვითარება და უკუმიგრაციული პროცესებიც კი დაიწყო, ანუ პირიქით, როდესაც წავიდნენ უკვე პერიფერიებში და სოფლებში მოსახლეობა. რატომ? იმიტომ რომ იქ არის დასაქმების ადგილები, იქ არის წარმოების საშუალებები, იქ არის კეთილდღეობა, იქ არის ადამიანს რო უნდა, თანამედროვე ადამიანს რო უნდა ისეთი ცხოვრების და მუშაობის პირობები, იქ არის ტექნოლოგიები, ციფრული კომუნიკაცია, იქ არის დასვენების თუ განათლების თუ სხვადასხვა ასე ვთქვათ შესაძლებლობები. ანუ წვდომა არის ბევრ ისეთ შესაძლებლობებზე ახალგაზრდასთვის რაც მნიშვნელოვანია, ხანდაზმულისთვის რაც მნიშვნელოვანია, ასე რომ რა თქმა უნდა ევროკავშირისთვის ეს გარდა ამისა, მოდით მე ამას ვიტყვი, ეს არის დემოგრაფიულ პრობლემასაც აგვარებს ამით ევროკავშირი. ანუ როდესაც ევროკავშირი რეგიონებს ანვითარებს, მთელს ამ 27 ქვეყანაში ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებს აძლიერებს, იმ ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებში კიდევ ნაკლებად განვითარებულ რეგიონებს ანვითარებს, ხომ? ნიშნავს, რომ დემოგრაფიას უფრთხილდება. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ლატვია რო გაწევრიანდა ევროკავშირში 2 მილიონიანი, მაგრამ ასეთი პატარა ქვეყანა, უცებ რო ამდგარიყო ეს მთელი 2 მილიონიანი ლატვია და 450 მილიონიან ევროკავშირში რო გასულიყო და ასე დაიკარგებოდა ერი სახელმწიფო, ხო? ანუ ევროკავშირი ამას ყველაფერს წინასწარ პრევენციის სახით ფიქრობს, რომ ერი არ დაიკარგოს, არ დატოვოს ეროვნულმა მოსახლეობამ თავისი ეროვნული სახელმწიფო. აქედან გამომდინარე ეს პროგრამები სოციალური, სოფლის, წარმოების, მეთევზეობის, მომსახურების, ახალგაზრდობის, განათლების, განვითარების, აი ყველაფერი ერთად ეს სისტემურად გააზრებული აქ იმისთვის, რომ ადამიანს მარტო მოუნდეს სწავლისთვის წავიდეს, ტურიზმისთვის წავიდეს, რაღაც დასვენებისთვის წავიდეს, მაგრამ ის მაინც მიბმული იყოს თავის ეროვნულ ადგილობრივ, ასე ვთქვათ, სამოსახლოს და ოჯახს. ასე რომ ამ ხრივაც ვხედავ, რომ საქართველო უფრო გაძლიერდება. ხვდებით, დღეს იმხელა ემიგრაცია გვაქვს საქართველოდან. ეს ძალიან დიდი პრობლემაა. ნიშნავს, რომ სოციალური პრობლემები გვაქვს, სოფლის პრობლემები გვაქვს, ეკონომიკური პრობლემები გვაქვს, პენსიის პრობლემები გვაქვს, ანაზღაურების პრობლემები გვაქვს, დასაქმების პრობლემები გვაქვს, თანამედროვე ყოფითი პირობების ქონის პრობლემები გვაქვს, იმიტომ რომ სოფელშიც გინდა იგივე პირობები, რაც ქალაქში არის ხელმისაწვდომი და ეს ევროკავშირის პოლიტიკაში გააზრებული არის. და ეს რა თქმა უნდა არის ეკონომიკური პოლიტიკა, რომლის შედეგებია ეს სოციალური, ასე ვთქვათ, განზომილება. სოციალურ განზომილებებსაც რო შევეხოთ, მაშინ აი როგორ აისახება ჰიპოთეტურად საქართველოს შრომის ბაზარზე და დასაქმების შესაძლებლობებზე გაწევრიანება. რაღაც მხრივ ამაზე ისაუბრეთ, მაგრამ თუ უფრო სიღრმისეულად ვისაუბრებთ, იმიტომ რომ მაინც სოციალური თემატიკა და განსაკუთრებით დასაქმება ემიგრაციის პირობებში. იცით რაშია საქმე? რა თქმა უნდა,
გაწევრიანებასთან ერთად საქართველოსთვის იხსნება ძალიან დიდ ბაზარზე დასაქმების შესაძლებლობები, ხომ? მაგრამ ეს მთლად ასეც არ არის გააზრებული. ანუ შენ თვითონ ქვეყნის შიგნით უნდა გქონდეს დასაქმების შესაძლებლობები. არავინ არ აუკრძალავს ქართველს და ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერ სხვა ქვეყანაში უნარების განვითარების და მუშაობის შესაძლებლობას, მაგრამ ეს უნდა იყოს ძირითადად ისევ შენს ქვეყანაში, ანუ ბევრი წარმოება და დასაქმების ადგილი აქვე უნდა გქონდეს. ამიტომ სოციალური განზომილება არის ის, რომ სხვათა შორის ამ შრომის და სოციალურ განზომილებაში ევროკავშირს გააზრებული აქვს ოჯახის ერთიანობის პრინციპი. ამას მინდა ძალიან ხაზი გაუსვა. ანუ ოჯახში მეუღლეები შრომის გამო ერთმანეთს არ უნდა შორდებოდნენ და შორს მანძილზე არ უნდა უწევდეს რომელიღაც მეუღლეს წასვლა და მუშაობა და ამით ოჯახის ერთიანობა დაირღვეს იმისთვის რომ ოჯახი არჩინოს. აი ესეც კი გააზრებულია. იმიტომაც არის რომ სადაც ცხოვრობ იქ უნდა გქონდეს ეს დასაქმების ადგილები და ეკონომიკური გადარჩენის და ყოფის ღირსეული ყოფის შესაძლებლობა. იმიტომ რომ სხვაგვარად ის ოჯახი ციხლიჩება. ევროკავშირში ამას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ, რომ მეუღლეები ხო არ შორდებიან ერთმანეთს იმის გამო, რომ დასაქმების შესაძლებლობები სადღაც ახლოს არ აქვს და შორს მიდის და თუ მაშინ ერთი მეუღლე მიდის, მაშინ იქ არის სხვადასხვა სოციალური ბენეფიტები, რომ არ გაიხლისჩოს ოჯახი და ოჯახი იყოს იმ დასაქმებულ მეუღლესთან ერთად. აი ამ დონეზეც კი დადის ეს სოციალური განზომილება ევროკავშირში. რა თქმა უნდა, სოციალურ განზომილებაში არის ის, რომ ევროკავშირის ეკონომიკა და ბაზარი ფუნქციონირებს ასე. არის ტვირთი დამსაქმებელზე. დიახ, არის ტვირთი დამსაქმებელზე, რომ იმ დამსაქმებელს თუ უნდა მოგება კაპიტალი და ბაზარზე ყოფნა, ამას ვინც განაპირობებს, დასაქმებული ხო განაპირობებს, ისიც ღირსეულად ცხოვრობდეს. ანუ ერთგვარად მოხდეს არა მარტო დამსაქმებელი იყოს ძალიან მდიდარი და ბედნიერი, არამედ დამსაქმებელმა რისგანაც ეს კაპიტალი მოიპოვა, ის ხალხიც იყოს ბედნიერი და კმაყოფილი. ამიტომ რა თქმა უნდა ეს ტვირთი არის, ძირითადად სახელმწიფოს ტვირთია და მე რა თქმა უნდა ამას ასრულებენ დამსაქმებლები. და რა მინდა გითხრათ, 27-ვე წევრ ქვეყანაში, ხო არც ერთი არ გაკოტრებულა, არც ერთი არ გაღარიბებულა. ესე იგი მაგალითი არსებობს, ხომ? 27-ვე წევრ ქვეყანაში მინიმალური ანაზღაურების ნიშნული და მინიმალური პენსიის ნიშნული თითქმის ერთმანეთის ტოლია. ანუ ეს საკითხიც კი რეგულირდება სოციალურ განზომილების ფარგლებში, რომ ადამიანს რამდენი სჭირდება სანამ ის ხანდაზმულია და პენსიონერია საცხოვრებლად, პენსიონერსაც იმდენივე სჭირდება. ხვდებით და დაახლოებით შეიძლება იყოს განხეთქილება 100-150 евро, მეტი არ. ანუ რამდენიც არის მინიმალური ანაზღაურება, იმდენი არის მინიმალური პენსია 27-ვე წევრ ქვეყანაში და თქვენ ახლა უცებ წარმოიდგინეთ ეს შემოსული საქართველოს ცხოვრებაში რა ბედნიერება და კმაყოფილება შემოვა. სხვათა შორის აქვე მინდა გითხრათ, რომ 2024 წლის ბედნიერებისა და კმაყოფილების ინდექსში მსოფლიო კვლევა ჩატარდა 153 ქვეყანაში, საქართველოს 92 ადგილი უჭირავს. ანუ ჯერ ძალიან კიდევ შორს არის ჩვენი მოსახლეობა ამ ბედნიერებისა და კმაყოფილების სტანდარტისგან. და სოციალურ განზომილებაში არის მომხმარებელი. ანუ აქაც ბაზარი, ხო, ეკონომიკა და მომხმარებელი. ის ეკონომიკა რითია წარმატებული? მიდის და მომხმარებელი ყიდულობს მის საქონელს და მის მომსახურებას, ხომ? და ევროკავშირში ესეც გააზრებულია, არ უნდა იყოს მარტო ის ბიზნესმენი, ბიზნესი ბედნიერი და კმაყოფილი და მოგებული. მომხმარებლის სოციალური და ეკონომიკური უფლებებიც უნდა იყოს დაცული. რა თქმა უნდა, ბიზნესს არავინ არ უწესებს იქ როგორ უნდა გაყიდოს და რა ფაში უნდა გაყიდოს, მაგრამ კონკურენციის პოლიტიკის მექანიზმით
ფაქტიურად ევროკავშირის მომხმარებლებისთვის არის ხარისხი, არჩევანი და ხელმისაწვდომი ფასები. ესეც უნდა შემოვიდეს საქართველოში და ამასაც ესეც თავის სოციალურ განზომილებას ქმნის, რომ რაც პენსია გაქვს და რაც ანაზღაურება გაქვს, იმით თუ ორი თავი წამალი იყიდე მხოლოდ, ან ერთი თავი წამალი, ეს ვერ შექმნის, ეს არც ეკონომიკაა და არც სოციალური განზომილება. მოდით ესე ვთქვათ, ხომ? ხო. აქედან გამომდინარე, ეს ნიუანსებიც ძალიან დეტალურად გააზრებულია ევროკავშირის სამართალსა და პოლიტიკაში. ძალიან საინტერესოა განსაკუთრებით ეს სოციალური პოლიტიკა. აი ბოლოსკენ რო წავიდეთ, მაშინ ბოლო კითხვასაც დავსვამ, ამჯერად უკვე ბიზნეს შევეხები, გაწევრიანება როგორ აისახება მცირე და საშუალო ბიზნესზე საქართველოში. ძალიან კარგი შეკითხვა არის. თავიდანვე უნდა ვთქვა, რომ ზოგადად ნებისმიერ ქვეყანა ვერ ცხოვრობს მხოლოდ მცირე და საშუალო ბიზნესით. რეალურად ქვეყნების ეკონომიკას დიდი დოზით განაპირობებს სტაბილური და ინდუსტრიული წარმოებანი, რომელთანაც უნდა იყოს მიბმული მცირე და საშუალო ბიზნესი. ევროკავშირის და სხვადასხვა ქვეყნის მოდელებს თუ შევხედავთ, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დიდი ბიზნესი, ინდუსტრიული და სტაბილური ბიზნესი თავის საქმეს აკეთებს, მაგრამ ის იყენებს მცირე და საშუალო ბიზნესის შექმნილ ძალიან ბევრ პროდუქტს და მომსახურებას. ხოლო ხელი რო არ შეეშალოს მცირე და საშუალო ბიზნეს ბაზარზე შესვლის და ისინი ხო კონკურენციას ვერ გაუწევენ დიდ ბიზნესს. ევროკავშირი ეხმარება მცირე და საშუალო ბიზნესს, ამით ერთგვარად კონკურენტულ ფრთას ქმნის იმ თავის შიდა ბაზარზე, რომელსაც ვერ ასე ვთქვათ, ვერ შეაშინებს დიდი ბიზნესი, ვერ გააგდებს ბაზრიდან და საბოლოოდ ეს კონკურენცია დიდ ინდუსტრიულ სტაბილურ ბიზნეს და მცირე და საშუალო ბიზნეს შორის გადაიზრდება უფრო პარტნიორობაში და თანამშრომლობაში, არა დაპირისპირებაში და ამ დროს უკვე გაქვს ბევრი პროდუქტი, ბევრი მომსახურება და ბევრი დასაქმების ადგილი. დაახლოებით კონცეფციურად ესე უნდა გავიაზროთ ჩვენს ქვეყანაში მცირე და საშუალო ბიზნესი, მაგრამ არ უნდა გვყავდეს მხოლოდ მცირე და საშუალო ბიზნესი. ეგ არის საქმე. მე მახსოვს საქართველოს მთავრობამ მიიღო სტრატეგიული დოკუმენტი და იქ გაწერა, მე მგონი 2019 თუ 2020 წლის, რომ საქართველოში ძირითადად 97% არის მცირე და საშუალო ბიზნესი და ამის ეკონომიკა. ჩვენ ბევრი უნდა გვყავდეს მცირე და საშუალო ბიზნესი, მაგრამ მხოლოდ ამის ეკონომიკა არ უნდა იყოს საქართველო. და ამიტომ კომპლექსურად ევროკავშირი ამას როგორც კომპლექსურად უყურებს, ზუსტად ისევე კომპლექსურად უნდა შევხედოთ ჩვენ ბევრი მცირე და საშუალო ბიზნესი, მაგრამ აი იმ ინდუსტრიულ წარმოებასთან მიბმული, რომელიც არის სტაბილური და დიდი დასაქმების, ასე ვთქვათ, ადგილებით. და ეს საკითხი არა მხოლოდ წევრობის დროს, წევრობამდეც ასეა გააზრებული. ნამდვილად ჭირდება მცირე და საშუალო ბიზნეს დახმარება. ევროკავშირი უკვე 30 წელზე მეტია ეხმარება საქართველოს საბიუჯეტო დახმარებით, თუ პირდაპირ ბიზნესის დახმარებით, თუ სამოქალაქო სექტორის დახმარებით, რომელიც მიდის საბოლოოდ ამ მცირე და საშუალო ბიზნესთან. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ რაც ევროკავშირის ეს მცირე და საშუალო ბიზნესისადმი დახმარებები განხორციელებულა, მას ჯამში 70,000 დასაქმების ადგილი აქვს საქართველოში შექმნილი. დიახ, არსებობს ასეთი სტატისტიკა, იმიტომ რომ დახმარებამ უნდა მოიტანოს გარკვეული რეზულტატი, ოღონდ მე აქვე უნდა ვთქვა, რომ ჩვენ მერე ეს არ უნდა იყოს ფრაგმენტული, ერთჯერადი. უნდა შევინარჩუნოთ, სიცოცხლის უნარიანი უნდა გავხადოთ და ხანგრძლივადიან მდგრადობაზე უნდა ვიფიქროთ, იმიტომ რომ მოდით ესე ვიტყვი, კიდევ ერთხელ ევროკავშირს არ უყვარს არასტაბილურობა, ფრაგმენტულობა და მდგრადობა უყვარს. მდგრადობა
ასეთი პრინციპი არსებობს ევროკავშირში, გაუმჯობესების შენარჩუნება. ანუ შეიძლება დიდი პროგრესი არ იყოს, მაგრამ ის გაუმჯობესებული უნდა შეინარჩუნო და ნელ-ნელა დააშენო, ასე რომ აი ამ გაუმჯობესების შენარჩუნებითა და პროგრესით უნდა ვიყოთ თუნდაც ამ მცირე და საშუალო ბიზნესთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის და დაგემშვიდობებით მაშინ. თქვენ დიდი მადლობა მსმენელს, მაყურებელს დიდი მადლობა და წარმატებები კიდევ ერთხელ თქვენ საქმეში.